მშვიდობის ჩვენი დილა დაიწყო აი ესე. ყველა ერთად. მამიკოს გამოკლებით, მამიკო ემზადება სამსახურში წასასვლელად. ვინ არის ეგ? ვინ არის ეს? ეს ვინ არის? სამსახურში მოვედი. ძაღლი გავიყვანე ეხლა ვასეირნე. ხო და ყავა რომ ვიყიდე. მოკლედ შაქარი არ ჩამიყარეს. ანუ სხვები იყვნენ და ისინი არ იყვნენ, ვინც მხვდება ხოლმე სულ და იციან მე როგორი ყავა მიყვარს. ხო და ეხლა უნდა ჩავამატო. ბესო უნდა მე წავიყვანეთ გოგოები სკოლაში, ბაღში. მერე ბესომ გაისეირნა. ბაზარი იყო იქეთ დანის ბაღთან. თან მოლი გვყავდა გამოყვანილი. ხო და რომ მივიდა სახლში დამირეკა, დაშოკილი ვარო, რა კარგი ბაზარიაო აქო. ტელეფონი როგორ მაღალზე მიდევს. ხო და ეხა ერთ სულ მაქვს როდის გავა ეს დრო, რომ დროზე წავიდე სახლში. გოგოები ჭკუაზე არ არიან სიხარულისგან. დილით რო გაიღვიძეს, პირველი ბესოსთან გაიქცენ ორივე. ბესო, ბესო, ბესო და ზურა იცინო და ამდენი ხანიო ჩემთან მორბოდნენო, რო გაიღვიძებნენო და ახლა ბესოსთანო გაბიანო. ეხა გემრიელია. რა იყო ეს? ესე გემრიელად ვერ დავრიე ყავა. მოკლედ ეხა გამოვიცვლი და შევუდგები მუშაობას. ესეთი ამბები. აღსაუთავ მაქვს ბევრი. წავედი. მოვიდა როგორც იქნა ჩემი სახლში წასვლის დრო. გავიარე საცხობში ვიყიდე პური. და წავიდეთ გავიაროთ დანი დუნისთან, რომ წავიყვანოთ სახლში. დღეს ცოტა 15 წუთით ადრე გამოვედი. მქონდა მაგ ბედნიერება. ხო და იმედი მაქვს, რომ ავტობუსზე ან ტროლეიბუსზე დიდხანი ლოდინი არ მომიწევს. რათა დაველოდები წყარა გზა. ნარგო და ბესო კარგად ატარებენ დროს ერთად. ზურა დრო და დრო სახლში მიდიოდა, გაივლიდა, დახედავდა ორივეს. მერე მიდიოდა ისევ სამსახურში. ხო და გუშინ კი გავაკეთე ფარში მაკარონისთვის. მაკარონს მოხარშავდნენ ბიჭები და შეჭამდნენ ფარშთან და გახეხილ ყველთან ერთად. ესეთი ამბებია. წავედით ეხლა და მერე მაქვს გეგმაში, დღეს რადგან არის პარასკევი. ევეკოს დღეს არ ვამეცადინებ და ჩავისეირნებთ პარკში. ვნახოთ როგორ შევასრულებთ ამ გეგმას. დედა-ჩემი ჩამოკიდებულია ტელეფონზე, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, რადგან მისი სული და გული აქ არის ეხლა. ესეთი ამბებია. დანი გოგო გამოვიყვანე და პირველი რაც მკითხა, ბესო სად არის? სახლში. სახლში? გიხარია რო ნახავ? ჰა? დედა. გიხარია ბესოს რო ნახავ? კი, შემოგელე. წავედით სახლში. წავიდა დე. იცი ასე რომ მივხვდათ და იქ ჩემი მასწავლებელია ილია და იქ ჩვენი პარკში გასეირნება გადაიდო, არადა ისე გვინდოდა გოგოების წაყვანა, რადგან საოცრად მოიღრუბლა და დრო და დრო წინ წკლავს, ამიტომ გადავწყვიტე მარკეტში წასვლა ეხლა. ვიყიდი რაღაცეებს, რაც მჭირდება. გოგოები ერთობიან ბიძასთან.. დღეს ძალიან ბევრი რამის მოსწრება მინდა და იმედია გამომივა. გავაკეთე კატლეტები, მამაპაპური, როგორც დედაჩემი აკეთებს ისე. ხო და ასევე გავაკეთე და რა თქმა უნდა გავაკეთე უგემრიელესი პიურე. მე ძალიან მიყვარს პიურე კარაქით და რძით და გავაკეთებ ასევე სალატს და მერე წავალთ პედიატრთან, ცოტა მოგვიანებით. მოკლედ აგვიცივდა ისევ საკმაოდ და დანიდუნი მიმყავს გეგმიურ აცრაზე. ხო დანიკო? ასე ბავშვს ხარ როდეს პედიატრთან წასვლა არ ვიცი გეფიცებით. კიოდა და წიოდა სიხარულისგან სოფიასთან მივდივარ, რომ გავგიშდი. თქვენი ბავშვებიც ასე არიან, ესე უხარიათ სოფიასთან რაღა იყო და პედიატრთან წასვლა. თუ მარტო ჩემები არიან ესე, ა? დანი. ვიყიდეთ საცხობში ორ ცხობილები და კოკა-კოლას რო შევხედე, რაღაც სასწაულად მომინდა და წამოვიღე. ხო და მომყავს ქალბატონი დანიელა, რომელმაც გაიკეთა აცრა. და ერთი ხმა არ ამოუღია ხალხო, გამომხედე გოგო აქეთ. ზემოთ ამოიხედე, საერთოდ არ უტირია. წავედით მოკლედ ეხა სახლში, აქედან დაგემშვიდობებით. მივალ ევეკოს ვამეცადინებ, მერე ვაბანავებ ორივეს. ხო? ჩემი პრანჭიკელა. და მოკლედ შევხვდებით მომავალ ვლოგში. დრო.